განათლების მინისტრის ინფორმაციით, აუდიტის სამსახურმა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში მუშაობა დაასრულა და თამარ სანიკიძე არ გამორიცხავს, რომ დასკვნა დღესვე გასაჯაროვდეს. ამის შემდეგ კი შესაძლოა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელად ზაზა აბაშიძის ოფიციალური წარდგენაც დღეს მოხდეს. დარღვევები არის, კითხვის ნიშნები არის, არის სისტემური სახის დარღვევები, რომელსაც აუცილებლად ხარ მხოლოდ გამოსწორება ჭირდება, არამედ სისტემის შესვლა ჭირდება იმისათვის, რომ თავიდან იქნეს აცილებული, და ვფიქრობ, საინტერესო იქნება, იმიტომ რომ დიდი ხანია წლების განმავლობაში არ ყოფილა მისი აუდიტი და ჩვენ ოფიციალურად მიმართავთ სახელმწიფო აუდიტს ამ დასკვნით, რომ წინა წლების შესწავლაც მოხდეს, რადგანაც არის ნამდვილად სისტემური დარღვევები. რაც ეხება აუდიტის დასკვნის მიხედვით ცენტრში აღმოჩენილ ხარვეზებს, თამარ სანიკიძის განცხადებით შესაძლოა ამ საკითხებით პროკურატურა დაინტერესდეს და მოხდეს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მიერ წინა წლებში განხორციელებული საქმიანობის შესწავლა. მირიან გორგოძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. მირიან, რასაც ხადებს ამ საკითხთან დაკავშირებით ცენტრის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი ბუბა კუდავა? თეთრი ძაფით ნაკერი საქმე და ბოლშევიკური მეთოდი არასასურველი პერსონის მოსაშორებლად ასიაფასებს ბუბა კუდავა იმ პროცესებს, რომელიც მისი თქმით ბოლო დღეების განმავლობაში განათლების სამინისტრომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისა და კონკრეტულად მის საწინააღმდეგოდ ააგორა. ბუბა კუდავას აზრით ამ კამპანიას აქვს მხოლოდ ერთადერთი მიზანი, რომ მოხდეს მასზე ფსიქოლოგიური ზეწოლა და უარი ითქვა სიმართლის გაცხადებაზე, თუმცა ეს არ მოხდება. ბუბა კუდავა აცხადებს მზადყოფნას იმ შემთხვევაში, თუ კი აუდიტის სამსახური გადაუგზავნის მასალებს პროკურატურას ითანამშრომლობს საგამოძიებო ორგანოსთან, რადგან მისი გაცხადებით ყველა კითხვაზე მას შესაბამისი და ადეკვატური პასუხი აქვს. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ჩვენ დღეს კომენტარი ცენტრის ახალ ხელმძღვანელ ზაზა აბაშიძეს ასწავლეთ. პატარა ბავშვი მიხვდება, რომ ეს არის თეთრი ძაფით ნაკერი საქმე მთლიანად თავიდან ბოლომდე. ეს არის ბოლშევიკური მეთოდი, თავიდან მოიშორო ადამიანი და შემდეგ ააგორო შავი პიარი მის წინააღმდეგ. მე საერთოდ ისტორიკოსი ვარ და ისტორიის სახელმძღვანელოებში წამიკითხავს, რომ არავის ამ ქვეყნად არ შერჩენია არც ძალადობა, არც უსამართლობა, არც მართალი კაცის დევნა და ყველაფერს ისტორია თავის ადგილს უჩენს. უბრალოდ თუ კი ადრე ამას ჭირდებოდა 10 წლეულები და 100 წლეულები და დიდი დრო, დღეს უკვე 21 საუკუნეა და ყველაფერს ძალიან მალე ერქმევა ხოლმე თავისი სახელი. არავითარ ინფორმაცია არ ამაქვს და არ ამგონია, რომ ბუბა თავისი საქმე რაღაცა პროკურატურამდე მიეყვანა საქმე. არ ამგონია, მე არ ვიცი, მე პირველად გუშინ ვიღაცა მითხრა ტელევიზიაში მოისმინა, მე პირადად არ მომისმენია. რაც შეეხება ახალ ხელმძღვანელს, ზაზა აბაშიძის განცხადებით ის ელოდება მის თანამდებობაზე დანიშნის შესახებ ოფიციალურ ბრძანებაზე მინისტრის ხელმოწერათა სწორედ ამის შემდეგ გამოცხადება ცენტრში. ეს კი მისი განცხადებით უახლოეს დღეებში მოხდება. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში მირიან გორგოძე საუბრ